ჩვენ წინ გვაქვს სამი თვე. Дадю ჩვენ ფიქრობ და გადავწყვიტეთ უკვე რომ 18-დან 23 ივნისის ჩათვლით. Აი, როდესაც დაანონსეს ხო ამ LGBT უფლებადამცველებმა რომ ღირსების გეი აღლუმს ჩაატარებენ თბილისში. ჩვენ ამ დროისთვის უკვე სამი თვე არის მანამდე თითქმის მოვლილი გვექნება ყველა რეგიონი საქართველოსი და ივნისის თვეში მობილიზება უნდა გაუკეთოთ თელს ძალებს. ეხლა ვახერხებთ ჩვენ იმას, რომ აი ვიღაცა ჩვენი მეგობრების, ვთქვათ, ემიგრანტის, ახლობელის წირე თანხებით მოძრაობას გადაადგილებას, რაღაც 400 ლარის დარბაში მიცემას, საწვავის შასხმას რაღაცას, მაგრამ 4-5 დღის განმავლობაში რეგიონებიდან უნდა მოვახერხოთ აუცილებლად მობილიზება ხალხის ავტობუსებით და ამ 4 დღის 5 დღის განმავლობაში ყველამ უნდა ჩვენ წილი რაღაცა გავიღოთ. ცირედი და ცირედი და 4-5 დღის განმავლობაში უნდა გავაჩეროთ ეს ხალხი. და მე დარწმუნებული ვარ, რომ თუ ქართველობა დადგება და მე ვფიქრობ, რომ დადგება 4-5 დღეში, არავითარი ამათთან ლაპარაკი არჩევნებზე და ზოგიერთი ხლა რომ გამოდიან რაღაც პარტიებს ქმნიან, რაღაც დაჯგუფებებს აკეთებენ, ხან ღარიბაშვილს გამოაგდებს, ხან ვიღაცები რაღაც ახალ დაჯგუფებებს აკეთებენ. ეს არის ფარსი ყველაფერი და ეს არის პირდაპირ სისტემის თამაში ჩართვა. ჩვენ არავითარ არჩევნებს არ ველოდებით 2020 წლის და არავითარ ამ სისტემურ თამაშებს არ ვაპირებთ ჩართვას. და ერთი რამე მთავარი. ჩვენ ვართ ბოლომდე წამსვლელი. ბოლომდე. თუ იქნება მზაობა ქართველობაში, რომ თავისი ფეხქვეშ გათელილი გავეცადოთ. ეროვნული ინტერესების და ეროვნული ღირსების დაცვისთვის იბრძოლოს რა. და ერთი რამე მინდა ვთხოვო ჩვენს თანამოაზრეებს, რომ არ არის საჭირო ამ ლიდერის წერა და ძახილი რა. 2 და 3 კაცის პრობლემის მოხსნა არის ძალიან ადვილი და ჩვენ გავიარეთ ეს ხო ამ უახლოეს ისტორიაში. იქ კოსტავას რამოდენიმე ლიდერის სახით და დამთავრდა ხო? ამიტომ ეს არ არის საჭირო. ჩვენ პასუხისგებლობას კი არ გაურბივართ, ეხლა მე რო ამას ვამბობ. ჩვენ წინა ხაზზე ვიდგებით, კი ბატონო. მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, 2 და 3 კაცის პრობლემის მოგვარება არის ძალიან ადვილი. თითეული ქართველი უნდა გახდეს ლიდერი. და ამ ლიდერებიდან მეორე უნდა მიეცეს დელეგირება რამოდენიმე ადამიანს, 10 იქნება ეს თუ 20, რომელიც აწარმოებს, რომელიც იქნება დობით აღჭურვილი აი ამ დიდი ერთობისგან, რომელიც აწარმოებს მოლაპარაკებებს და ჩვენ პირდაპირ გვაქვს ეს უკვე აღებული ეს გეზი, რომ არც ერთ შემთხვევაში მოლაპარაკებებზე ჩვენ არ შევდივართ ლაივის გარეშე. არც გაეროში და არც ბიზინა ივანიშვილის სახლში არ შევარ და არც არავისთან, როდესაც ხდებოდა ის, რომ მიდიოდნენ პოლიციის მიღმა, ურიგდებოდნენ, მე ან ფულს იღებდნენ, ან თანამდებობებს ინაწილებდნენ და მე პირადად ბევრჯერ გაწმილებული იპოდრომიდან დაწყებული, ბევრი აქციით დამთავრებული სახლში წავსულ ვარ, დანალო დაგეთყა, სისხლი არ გამომივიდო და გამწარებული. მაშინ როდესაც ბოლომდე წავსვლელი ვიყავი, თუ კი ის ლიდერებიც წინ წავიდოდნენ. ეს ჩვენ გავიარეთ, საკუთარ ტყავზე გადავიტანეთ და მე 3 წლის განმავლობაში ციხეში ვნანობდი იმას, რომ როგორ არ ჩამოვაგდე ეგენი მეთქი ზემოდან. ლიდერობას მოიჩენენ ხარ ხაზურ მარინ. რატო ვიყავი და ლიბერალურმა ინტერნაციონალმა გამამწესა? იმის გამო რომ რეჟიმს ვიყავი და სისტემას დაპირისპირებული. მოდი მე ვიცხოვრე. ეხლა იგივე სისტემა გვაქვს. არანაირი განსხვავება არ არის. როგორც მედლის ორი მხარე, ისე არიან ეხლა ნაციონალები და ოცნება და ყველა ის ოპოზიციური პარტია, რომელიც თვითონ რაღაცას ლაპარაკობს, მაგრამ კონიუნქტურაშია და სისტემის ნაწილია და ხმას არ იღებს არც ანტიდისკრიმინაციულ კანონზე, არც კაზინოზე, მიგრანტების აბორძე თემაზე, არც აბორძე, არც ბავშვების გარყვნილობაზე. ამიტომ კიდევ ერთხელ გეუბნებით. ჩვენ რიგები იზრდება ყოველდღურად, შემდეგ ჩართვებში სულ ახალ და ახალ სახეებს გაუსვლელ კომპეტენტურ ადამიანებს შემოგთავაზებთ და გავიზრდებით ისე, რომ მოვახერხებთ ზაფხულში მთელი სიმძიმის ცენტრის დედაქალაქის მთავარ მოედანზე გადმოტანას და ერთხელ და სამუდამოდ უნდა დავამთავროთ ეს ლიბერალური ფაშიზმი. სისტემა უნდა დავანგრიოთ და შემდგომ გადავწყვიტოთ ყველა მერთად ქართველებმა როგორ ძნეობრივად და სულიერად ცნობიერად გაწოროსებულ ადამიანებს ჩავაბაროთ ჩვენი ღვთისმშობლის წირხვედი ქვეყნის მართვის სადავეები. აი ეს არის ჩვენი საბოლოო მიზანი. არანაირი
დეპუტატობაზე ჩვენ ვერ ფიქრობთ, პარლამენტარობაზე და თანამდებობებზე. მე ღიაც მაქვს ნათქვამი რომ არც ერთ თანამდებობაზე არ წავალთ ჩემინები, ამიტომ დავდგეთ ყველანი ერთად, დავანებოთ ამ ბელადომანიას თავი და ვიღაცა ლიდერის ლიდერებმა რაც გაუკეთეს ამ ქვეყანას ნახეთ ჩვენ. Ну შეიძლება ეს უკვე მე შენაბერგინები ყველაში აჯამოს რაღაც. ანუ აი ამ რიცხვებში რომ მოხდება ჩვენი გაუსვათ ხაზი რიცხვებს. 18 ივნისზე ივნისის პირველი რომ დავამთავროთ ეს სისტემა. გვინდა ეს. ჭირდება დღეები, როგორც სამკეთში მოხდა. ჭირდება 4-5 დღე ჭირდება. გვინდა, მაგრამ ხალხი უნდა დაიწყოს. არ, ხო. მე ვიტყვი რა მოხდება. 18-ში ჯერ ერთხელ ამათი აქციები და კონფერენციები, ჩვენაც კონფერენციას გაუშვებთ ამათ და LGBT ამ ღირსების, დამამცირებელ უღირსობის და უზნეობის ზეიმი, სხვადასხვა ზაპირები ჩამოიყვანონ აეროპორტ ათასობით LGBT პირები, ათასობით ასობით იყოს, ჩემ აეროპორტს ზას გადაუკეტავთ და ეს ძალიან კაი ფაქტია რომ მათაც ჩაუშვით და მთავრობასაც მივახოვოთ, ესე გვინდა რა და რამდენი გითხრათ გეგმა გამოცხადდება თქვათ რომ პირველი დღეს მეორე მესამეს შეიძლება მამაძაღლებმა ჩვენ დაგვიჭიროთ მაგრამ გეგმა ხოიდება ყველა ხოვერ დაიჭერენ ვის დარჩება ისინი შეასრულებენ გეგმა ექნება საყოველთაო არა მარტო გურამის და გეგმას ამას უკვე შევატახმებ და ეგმას მიყვება ყველა ასე ვერ გააჭირები ხარ პირიქით მაგიტო მეღა რო 2-3 კაცი რომელიმე დავიჭერ იქაც მივაერთი 300 კაცი და მაგრამ არ გამოიყოს კიდევ და იმ კიდევ დავაზარდებ პოლიციის ეს ადატოებს შეიძლება თუ დაგუჭერებ ბოლო დღეს გეგმები იდება და აიღებს სხვა ინდები დავისტატო გეგმას გეგმა შესრულდება გეგმაში შევა რა თქმა უნდა ჩაშლა აი ამ მათი დიდი მოთხოვნი საქართველოში აი მახვილის ჩასობის რომ LGBT კვირეული ჩაატარონ და არც ერთ ამას არ დაუშვებთ და გეგმა იდება ასევე როგორ გაუყენოთ მათ გზას ოდორიტების გზას ჩვენ დღევანდელი თავრობა თავის ყველა სტრუქტურები ანტიკაგურა ესე იგი ყოველ დღე უფრო გვიან არის ვიდრე ჩვენ გონია ხო რა თქმა უნდა სუთიერა და წამობრივად ანტიკართულ საქმიანობას აკეთებს ეს მთავრობა ხაზი მინდა გაუსვა ყოველთვის გეუბნებიან იმას რომ რატო არ ერთიანდებით ერთიანათავართ ჩვენ გავერთიანდეთ და ჩვენთან ერთიანდება ჯანსაღი ძალა ვინც მიდის ბოლომდე სისტემის შეცვლაზე და რა ის ძალა, მათთან ჩვენ არ დავდგებით, რომლებიც ოპოზიციონერობას იბრალებენ, პირში წყალი აქვს ჩაგუბებული და მთავრობას უფუთავენ მათ შაუბნელ საქმეებს ათასგვარად. ჩვენ ვხედავთ ხო ახლა კარდაგა ლევანა. დიმიტრი მიკავშირდება ლორთი ფალეზე ჩამწეთო რა. ვერ მოახერხა უზო, როგორ მოახერხა თუ არის? აი შევეცდები. არის საშუალება რომ ჩავთო? ავარი მიზანი არის ჩვენი 18-დან 23-ის ჩათვლა. გოდიშვიხტი გავა ცოტა ხარ. ეს დღეები ჩვენ უნდა გამოვიყენოთ მაქსიმალური კონსოლიდაციისთვის. ერთად უნდა ვიდგეთ, ქართველებო, ემიგრანტებო და არაემიგრანტებო. წაღა ლევანმა ახსენა რომ თურამე რესურსი გვაქვს. იმიტომ რომ ჩვენ სასაცილოდ არ ყოფნის ხოლმე გვაბრალებენ რომ კრემლიდან ფინანსდებითო და ზოგჯერ მართლა ბენზინის ფულს ვეძებთ და ზოგჯერ ფურამის შეობით და ორი კაპიკის მეტი აღჭირდება. არ გჭირდება, გჭირდება მხოლოდ და მხოლოდ ავტობუსები და ავტომობილები და მეტი ტყვეების ფული რომ ვიდგეთ ერთად ადამიანებმა თან ზაფხულია ჩემო კარგი. ყალიბს დავაყენებ და ვიკრიბებ. უპრობლემოა ის პერიოდი, სიცივე არ გვაწუხებს ყველაზე ესეთი ხავერდოვანი სეზონი გახლავთ ეს ივნისის თვე და აი ივნისის თვეში ალბათ ისტორიული ფურცელი უნდა ჩავწეროთ საქართველოს ისტორიაში და გავაგრძელოთ საქართველოს ისტორია, რომელსაც ესე გიკეთავენ და გვაჩერებენ. რა ვიცი, აი რა ვთქვა, თავარი მიზანი წინ 3 თვეა, ამ 3 თვის განმავლობაში მოვამზადოთ საზოგადოება იმისთვის, რომ გონზე მოდეს ამათი ტელევიზია და გავამოძოთ ტვინარეცხი საზოგადოება და მივიყვანოთ იქამდე, რომ საქართველომ გამოიმარჯვოს საქართველოში. ეს დღე დავაყენოთ ამ ქვეყანას. აი რა ვიცი, დიმიტრი მთხოვა იქნებ რამენაირად ჩავთოთ და სპიკერფონზე. ძალიან კარგი. სპიკერფონზე ჩავთე და აი მიუშვებ მიკროფონზე იქნებ. ძნებო, მიყვარხართ და საღამშვიდობის პირველ რიგში. მე ბოდიში მინდა მოვიხადო კიდევ ერთხელ რომ დღეს ვერ მოვახერხე შემოერთება, მინდა ყურვალე მოკითხვა გადავცე თქვენს მაყურებელს. ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან ბევრი ადამიანისთვის გამაიმედებელია ეს ეთერები. საღამოს ეთერების საღამოს ჩარტები და თითოეული ნაბიჯი რომელიც თანხდება საზოგადოებასთან ვფიქრობ ეს კიდევ უფრო ამაღლებს ჩვენს პასუხისგებლობას იმიტომ რომ მოლოდინი ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა საზოგადოებაში ძალიან დიდია იმისა რომ აი ამ შეთანხმებული
ნაბიჯების საბოლოო შედეგი სწორედ განხორციელდება ჩვენ დედაქალაქში, სადაც ერთობით ვიზეიმებთ გამარჯვება სისტემაზე. ეს ადრე იქნება თუ გვიან იქნება, ეს არის გარდაუვალი. მე მგონი საზოგადოებამ ძალიან კარგად გრძნობს და ჩვენ ხელი უნდა შეუშალოთ ამ ერთსისტემური მართლობის ასე ვთქვათ გაბატონებას ქვეყანაში, სამუდამო გაბატონებას, იმიტომ რომ ცნობილია რომ ნეოლიბერალური ოჯახი მიიჩნევს ასე ვთქვათ ალტერნატივოდ თავის თავს საქართველოში, ისინი იყოფიან არტიმამრავლებად, მაქსიმალურად ციკობენ ჩართონ სატელიტები თავიანთ პროცესში და ეს პოლიტიკური სისტემა ფაქტიურად არაპირებს გადაშენებას, მიუხედავად იმისა რომ ხშირად ძალიან ცეთი ინსცენირება ხდება ხოლმე ერთმანეთთან წვავე დაპირისპირებებს. ამაში ჩვენ დარწმუნებული ვართ, რომ ამ ვთქვათ სისტემის შესვლაში ჩვენ შევიტანთ ძალიან დიდ და მნიშვნელოვან როლს, თვითონ იმ ადამიანთან ერთად, ვისაც ჯერა ჩვენი მოქმედებების მართლზომიერების, ვინაიდან არც ერთი ჩვენ მიერ გადადგმული ნაბიჯი არ იქნება არგუმენტს მოკლებული და იმ რეალურ მტკიცებულებებს მოკლებული, რომლის გარეშე ჩვენ ნამდვილად არ ვდავთ არც ერთ ნაბიჯს. მინდა კიდევ ერთხელ მოგესალმოთ, კიდევ ერთხელ გადმოგცეთ ასე ვთქვათ ჩვენი მოკითხვა გააჩენი მეგობრებისა, ჩვენ ახლა ერთად ვართ და შესაბამისად რამოდენიმე დღეში შემოგიერთდებით, იმიტომ რომ ალაერთობაში არ ვიმყოფები ბათუმში მომბზანები დიმიტრი. Парасков смеча молот фильмში. Ანუ არი გაიხარე. ნებისმიერი ქართველი უნდა ვიყოთ ინფორმაციის გამავრცელებელი დღეს. კი. თბილისში რაღაცა გადაბრუნებული ჯორი რო თქვა, მეორე დღეს იმაში მეორე კუთხეში იციან საქართველოსი და ამიტომ ეს ხო ჯორი არ არის, ეს სიმართლე, რასაც ჩვენ ვლაპარაკობთ, რასაც თავრობა გვიმალავს. თითეული ქართველი უნდა ვიყოთ არგუმენტირებულად, ბოლოსდაბოლოს დაუდეთ ჩვენი ლაივები და ასმენინეთ და აღურებინეთ. გაქვთ უფლება რომ დაჭერათ ჩვენი ლაივები, ვისაც მონტაჟი გეხერხებათ. არიან უკვე ეცით ბათუმელებმა გააკეთეს სხვა მეთოდები, რაც რითა ჩვენ გავდივართ მასებზე, გარდა იმისა რომ უშუალოდ ჩავდივართ რეგიონებში, არის აი სოციალური ქსელები და ძალიან გთხოვთ ყველას რომ რაღაცნაირად ამას დიდი ყურადღება მიაქცეთ. სახალხო ბრძოლა ეს არის მართლაც სახალხო, საერთო სახალხო ბრძოლა არის და რომელიც ბოლომდე უნდა მივიყვანოთ და ამ სისტემის დასასრულის დასაწყისი უნდა დავიწყოთ ყველა ერთად ზაფხულს. კი. ამ ზაფხულს 18-დან 23 ივნისის ჩათვლა და მოვემზადოთ სულ ყველანი აი ამ თარიღისთვის. ყველამ რაღაცა მცირედით ნელ-ნელა დავიჭიროთ თადარიგი მეგობრების, მეზობლების, ნათესავების გაფრთხილებით და ერთი დიდი შეკრება გავაკეთოთ ქართველებმა და დავანახოთ ყველას ქვეყნის შინთაზე, ქვეყნის გარეთაც, რომ ამ ქვეყნის ბატონ პატრონი ქართველობაა. ქართველობა. და არა გადაგوارებული და ზნედაცემული ვიღაცა ფულზე გაყიდული პოლიტელიტა. და ეს თუ არ მოახერხეთ ქართველებმა, მაშინ არაფრის ღირსები არ ყოფილა. მაგრამ მომავალთაო ვიძროვე ერთად დავდგეთ და ღმერთი შეგვეცა. ლეო, კიდე მიდა რა დავამოტო ჩემი მხრიდანაც რა. ძალიან რომ გაერთიანებული ერების ორგანიზაცია 2050 წელს დაუსვა საქართველოს ნიშნული, სადაც ის უფრო ნაკლები იქნება ვიდრე ოდესმე. ზუსტად ეს ორგანიზაცია გვირყნის შვილებს და აორგანიზებს, აორგანიზებს იმ ორდოს შემოსევას და შემოჭრას საქართველოს. გაეროს მიგდანთა ფაქტი, ეგ არის. ხეები ფაქტიურად დათვლილია. აქ არ არის საუბარი რაღაც რევერანსებზე და ეს და ხვალ. საკითხი დგას ყოფნა არ ყოფნის, გადარჩენის რა საათებს ვითვლით რეალურად. ამიტომ ყოველას გამოფხიზლებოდა კონსოლიდაცია, ეს არის სავალდებულო, განასასურველი, სავალდებულო. ამიტომ ყველა ქართველს, ყველა არაქართველს როდესაც აღმოჩნდეს მიშენია. მოგიწოდებ გაერთიანებისკენ, გამოსვლისკენ, გვერდში დგომისკენ, ერთობით შესაძლებელია ყველაფრის ეს. აჰა ბატონო, ხო იძახოთ არჩევნებზე წასვლას ქართველებს ერთმანეთის სიყვარული გადაგვარჩა. სამშობლოს სიყვარული და ერთმანეთის სიყვარული. ერთად ვერ შევალთ. ფათაშორი გვიფიქრებთ, რომ ახლა არა ტელევიზია, ეს წავაგებ. ტრაპა მოიგო სოციალური ქსელი. აი ამითი მოვიგებ. ამით მოვიგე. და არა fake news-ები. აბა გემშვიდობები და ერთობით ქართველებო, ერთობით. ფისხალობით, ფიშეცენი და მარხვის დასაწყის გილოცავს უყელას და ღმერთმა სინანული მოგცეს კანცთა თვითონ იცოდათა და აღდგომის სიხარული და ჩვენი ერთობის გამარჯვების, ქრისტეში ერთობის გამარჯვების.